ჯავანაძის სახელს უკავშირდება საქართველოში პირველი არქისტვის შენობის აშენება. Თბილისის ანძა სწორედ ჯავანაძის პერიოდში აღიმართა. Ეს არის წინამორბედი, ეხლა ის ანძა რომელიც არის ამის წინ რაც იყო, ის იყო ჯავანაძის გაკეთებული და პირველი სატელევიზიო გადაცემაც სწორედ 1946 წელს ჯავანაძის მმართველობის პერიოდის დროს გადაიცა ცისფერ ეკრანებზე. Თბილისი 1500 წლის ჩარმადი, მაგრამ მუდამ ჩაბუკი ქალაქი. Თბილისის მშრომელებმა ახალ წელს ჩინებული საჩუქარი მიიღეს. მამადავითის მთიდან ქალაქს მოეფინა ტელევიზიის სხივები. სინათლის ზვაში ჩაიწირა 1946 წლის უკანასკნელი ღამე. ტელეხეთვის სტუდიამ თავისი პირველი საახალწლო გადაცემა ჩვენი რესპუბლიკის გამოჩენილ ადამიანებს მიუძღვნა. თბილისელები მოუთმენლად ელოდნენ ამ დღეს. აინთო ეკრანით და მასზე გამოჩნდა რუსთავის მეტალურგიული ქარხნის მეფობადე ამირან ფანცულაია. 1946 წლის საწარმოო გეგმა ჩემმა ბრიგადამ 7 დეკემბრისთვის შეასრულა. ამ დღიდან მუშაობს 1947 წლის ანგარიში. წლის ბოლომდე ბრიგადამ სამშობლოს გეგმის გადამატებით მისცა 2800 ტონა ფოლადი. ეს იმის შედეგია, რომ დნობის საშუალო ხანგრძლივობა ჩვენ 8 საათიდან დაიყვანეს 6 საათამდე და დნობის თითქმის 90% ვანხორციელებდი ჩქაროსნული მეთოდი. ეკრანთანაა თბილისის მთავარი არქიტექტორი ალექსანდრე თევზაძე. ამხანაგა თევზაძე, თქო ჩვენს მაყურებლებს მოუთხრეთ, თუ რა ახალი ნაგებობანი შეემატება თბილისს 1947 წელს. ქალაქ თბილისის დაგეგმარების და რეკონსტრუქციის საქმეში დიდი მუშაობა არის ჩატარებული. ეს ეხება საქალაქო მეურნეობის ყველა დარგებს, ქუჩების და მოედნების კეთილმოწყობას, მიწისქვეშა ნაგებობებს, ქალაქის გამწვანებას და საცხოვრებელი სახლების აგებას. ჩვენი რესპუბლიკის დედაქალაქს უახლოეს წლებში შეემატება ახალი ლამაზი ნაგებობანი. აი ასეთი რესტორანი იქნება თბილისის ზღვაზე, ნორჩ ტექნიკოსთა ცენტრალური სადგური. კარლ მარქსის სახელობის ხიდი რეკონსტრუქციის შემდეგ. კიროს ახალ წელს ჩვენ ვეწვიეთ თბილისის საელმალო დეპოს მოწინავე მუშის კარლო გენცადის ოჯახს. ვირფასო მეგობრებო, ნება მიბოძეს ტელეხედვის სტუდიის ახალგაზრდა კოლექტივის სახელი. მოგილოცოთ ახალი წელი. ბედნიერებითა და სიხარულით. ახალი გამარჯვებებით აღსავსე იყოს ჩვენთვის, ვირფასო მეგობრებო, 1947.